Am წუთებში საჯანდებო ბრიფინგი მიმდინარეობს ბათუმის იუსტიციის სახლში. Ბრიფინგს სახელმწიფო შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი და საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მართავენ. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავაზობთ ბრიფინგს. Iradi liderobisatvis iniciativisatvis qvela saketkhisatmi da mudmivi mkhardacherisatvis chveni akhalgazda demokratiisatmi kalbatonebo da batonebo. Დღეს საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, რომელიც საკმაოდ სწრაფად ვითარდება ევროკავშირისა და ნატოსკენ და ეს უპირველეს ყოვლისა საქართველოს ხალხის ნების სიმამაცის დამსახურება, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა მთელი ამ 20 წლის განმავლობაში, განსაკუთრებით კი პრეზიდენტ ობამას მხარდაჭერა, სახელმწიფო მდივანის კლინტონის მხარდაჭერა ბოლო პერიოდში იყო მეტამნიშვნელოვანი და ფუნდამენტალური ფაქტორი ჩვენი გადარჩენისათვის და ჩვენი შემდგომი წარმატებისათვის. ცურცხაზი გავუსვა ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცებ მხარდაჭერას ჩვენი სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისათვის, ჩვენი ლეგიტიმური საზღვრების ფარგლებში და თქვენ მუდმივი მხარდაჭერა ჩვენი ერთიანობის არის ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა განსაკუთრებით განცხადებები ჩვენი ტერიტორიების უკანონო ოკუპაციის წინააღმდეგ და ათასობით ქართველი იძულებით გადაადგილებული საკუთარ სახლში დაბრუნების უფლებების მხარდაჭერის თვალსაზრისით. ამერიკის შეერთებული შტატების ასეთმა პოლიტიკამ საშუალება მისცა ქართულ დემოკრატიას უდიდესი დაბრკოლებები გადაელახა და შთამბეჭდავი შედეგებისთვის მიეღწია. ჩვენ ორ ქვეყანას შორის პარტნიორობა ეფუძნება საერთო ღირებულებებს, პრინციპებს, თავისუფლების სიყვარულს და ინტერესებს. ქალბატონი კლინტონის ვიზიტი, შეხვედრები სტრატეგიული პარტნიორების ქარტიის ფარგლებში და დღევანდელი მოლაპარაკებები ჩვენი თანამშრომლობის განმტკიცების გადათმული კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯია. ეს დღევანდელი მოლაპარაკება allowed us to progress on all objectives that were set last January. Our security cooperation is on the right track. Today's ceremony with the Coast Guard was a good symbol of our progress in that matter. The press process ჩვენ თავდაცვითი შესაძლებლობის გაძლიერების პროცესი რეალურია, კონკრეტულია და ამერიკის შეერთებული შტატები უჭერს მხარს ამ ყველაფერს. დღეს საუბრობთ მნიშვნელოვან ნაბიჯებზე ამ მიმართულებით. მე მივესალმები ჩვენს მჭიდრო თანამშრომლობას, რათა საქართველოს დემოკრატიული რეფორმების შეუქცევადობა კიდევ უფრო განმტკიცდეს. ხელისუფლებას აქვს მტკიცენება წელს ოქტომბერში თავისუფალ და სამართლიანი საპარლამენტო არჩევნები მოაწყოს. ქართველი საზოგადოების მხარდაჭერა დემოკრატიისადმი არის ურყევი. ეს მხარდაჭერა გამოიხატა ვარდების რევოლუციის დროს და დღესაც შეიგრძნობა. ამიტომ დარწმუნებულობა, რომ ეს არჩევნები ქართველი არის თავისუფალი ნებას წარმოაჩენს. მე მივესალმები თქვენს სწრაფ გამოხმაურებას ჩვენს მოთხოვნაზე არჩევნების საერთაშორისო დამკვირვებლების მისიებთან დაკავშირებით, რომ მეტი დამკვირვებელი გამოეგზავნეს იმისათვის, რომ არჩევნები იყოს მაქსიმალურად ტრანსპარენტული და გამჭვირვალე. ქალბატონო სახელმწიფო მდივანო, თქვენი მხარდაჭერა ჩვენი მთავრობის პოლიტიკისადმი, უმცირესობის პოლიტიკისადმი არის მეტამნიშვნელოვანი ღია და აქედან გამომდინარე ლაპარაკობთ პროგრესზე, რომელიც ხალხებს შორის ურთიერთობის თვალსაზრისით არის მიღწეული. დღეს უფრო მეტი ქართველი მიემგზავრება ამერიკაში სასწავლებლად და ჩვენ ყავს ასევე ძალიან ბევრი ამერიკელი მასწავლებელი, რომელიც ქართველ ბავშვებს ასწავლიან ინგლისურს. ჩვენ ასევე დიდი მადლიერება გვინდა გამოვთქვათ თქვენი მხარდაჭერისათვის, იმისათვის, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ მოსახლეობის ჩართულობის პოლიტიკის მხარდაჭერაზე ლაპარაკობთ. იანვარში პრეზიდენტმა ობამამ ამერიკასა და საქართველოს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების პერსპექტივაზე ილაპარაკა. მე მივესალმები იმ ახალი დონის დიალოგს, რომელიც მას შემდეგ დაიწყო და რომელიც ჩვენ მოგცემ საცრებლობას მივუახლოვდეთ დასახულ მიზნებს, რომელსაც ამერიკის პრეზიდენტი ლაპარაკობდა. ბოლო სურს მადლობა გითხრა თქვენ, ქალბატონ სახელმწიფო მდივანო, თქვენი ადმინისტრაცია პირადი თქვენი მხარდაჭერისთვის და მინდა ითქვას, რომ ის თქვენი მხარდაჭერა, რომელსაც თქვენ გამოხატავთ, არის ჩვენ ერთობლივ ინტერესების ფარგლებში. მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ პირადად თქვენ და თქვენს ადმინისტრაციას ჩვენ თქვენი მხარდაჭერისათვის, ჩვენი ჩილო-ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციის საკითხებისადმი და ასევე ჩიკაგო სამიტზე იყო ლაპარაკი, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოსთვის. კომუნიკეს ტექსტზე როცა ლაპარაკობ 28 მოკავშირეს შეხვედრაზე, სადაც 4 ასპირანტ ქვეყანასთან ერთად საქართველო ჩადგა იმავე ჯგუფში, სადაც 3 ბალკანური ქვეყანაა და იმ სიტყვებმა, რომელიც თქვენ ამ შეხვედრაზე გაფართოების პერსპექტივასთან დაკავშირებით წამოთქვით, ყველას დაანახა, რომ საქართველო ახლოს არის მის ევროატლანტიკურ მისწრაფებასთან, უფრო ახლოა ვიდრე მანამდე იყო და შესაბამისად თქვენი სიტყვები ჩიკაგოში იყო მალამოსავი ჩემი ყურებისთვის და მე უნდა ვთქვა ამის შესახებ, ჩვენ
ჭირდება ეს ყველაფერი იმისათვის, რომ გავაგრძელოთ რეფორმების განხორციელება და შესაბამისად ვაჩვენოთ ჩვენი ერთგულება მოკავშირეებს და ჩვენ ღმათ ვარ დარწმუნებული ორივე საკითხი დიდწილად თქვენი ერთგული მეგობრობის წყალობით მივახდეთ ამ წარმატებას. დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო, ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა საქართველოში დაბრუნება და განსაკუთრებით აქ შავ ზღვაზე და ნახო იმის ნახვა თუ რა ხდება ბათუმში, როგორ ვითარდება ბათუმი. გასულ წელს ვიყავი თბილისში, თქვენ მაჩვენეთ ყველაფერი რაც ხდებოდა ბათუმში, სურათები, ბათუმის პოსტერები და მე ძალიან მიხარია რომ მაქვს საშუალება რომ თავად ვიხილო ეს ქალაქი. პარტნიორობა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ასახავს ენერგიას, მეწარმეობას და დინამიზმს ჩვენი ხალხისა და საზოგადოებებისა. უფრო მეტიც, ჩვენი ურთიერთობებს, ჩვენ ურთიერთობებს შედეგები მოაქვს. თქვენ ამის ნათელი სურათი გასული კვირების მიღწევებია. დღეს დილით ჩვენ ქონდა მესამე წლიური პლენარული სესია ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის. ჩვენ ვისაუბრეთ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის მშვიდობა, უსაფრთხოება და გლობალური ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობა და დემოკრატიული ღირებულების გაღრმავება. ჩვენ გეგმებზე ვისაუბრეთ, რომ დავეხმაროთ ჩვენს მეცნიერულ საზოგადოებებს ითანამშრომლონ უფრო ახლოს. ასევე ვისაუბრეთ მილენიუმის გამოწვევის კორპორაციას საქართველოსთან მეორე შეთანხმებაზე გადასვლის შესახებ, რომელიც საქართველოს მომავალი რწმენის ნათელი სურათია. საქართველოში დაფუძნებული თავდაცვის რეფორმა და მოდერნიზება ჩვენი ერთ-ერთი ერთობლივი პრიორიტეტთაგანია. დღეს ჩვენ მე დავესწარით სანაპირო დაცვის კატარღის გაშვებას. ეს კატარღა ჩვენ გავარემონტეთ ერთად, რათა დავეხმაროთ საქართველოს, რომ თავი დაიცვას ტერორიზმის საფრთხისგან, ნარკოტიკების და ადამიანების ტრაფიკინგისა. ასევე ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს მიერ ნაკისრი ვალდებულების ISF-ის ავღანეთში არსებული ოპერაციების მიმართ, რომელიც ასევე მოიცავს დაპირებას ხალი დაურჭიროს ავღანეთის ეროვნულ უსაფრთხოებას 2014 წლის გარდამავალი პერიოდის შემდეგ. ქართველი ჯარები მამაცურად იბრძვიან ამერიკელ ძალებთან ერთად ავღანეთში და ჩვენ ვაფასებთ მათ გამბედაობას და თავდადებას. საქართველო მოსახლეობის რაოდენობის გათვალისწინებით დიდი წვლილი შემტანია ჩვენს ავღანეთში მუშაობაზე. ასევე ჩვენ ვაგზავნით მეორე ბატალიონს, რომელიც აგრეთვე ეს იქნება არანატოს ყველაზე დიდი წვლილი შემტანი იქნება საქართველოში ამითით. მე ვამაყობ, რომ ჩვენ შევთანხმდით რამდენიმე თავდაცვის თანამშრომლობის საკითხებზე ამერიკის შეერთებული შტატები ტრენინგ სუტარებს ქართველ თავდაცვის ძალებს, რათა მათ უკეთესად გაუწიოთ მონიტორინგი სანაპირო ზოლს და საჰაერო სივრცეს. ჩვენ მოდერნიზებაც გავუკეთებთ ვერტფლენის ფლოტს, რომ მან უფრო ადვილად გაუკეთოს ტრანსპორტი. ჩვენ მარაგს აღჭურვილობას ვაგზავნით ხალხს. ასევე ჩვენ გავეხმარებით საქართველოს, რომ მესამე საუკუნეში ტრეინინგი მოხდეს დღევანდელი ცვალებადი მისიების შესაძლებლობაში. ამ ძალისხმევის შედეგად საქართველო იქნება უფრო ძლიერი საერთაშორისო პარტნიორი გაუმჯობესებული თავდაცვის შესაძლებლობებისთვის. რა თქმა უნდა, საქართველო არის გრძელვადიანი უსაფრთხოების და წარმატება საქართველოში დამოკიდებული იქნება უმეტესწილად თქვენს დემოკრატიის ხარისხზე. არის ძალიან დიდი შესაძლებლობები საქართველოში. ამერიკის შეერთებული შტატები იდგება ქართველი ხალხის გვერდზე, როდესაც ისინი ნაბიჯებს გადადგავენ თავიანთი უფლებების განსამტკიცებლად, თავის უფლებების და იმ საშუალებებისა, რომლებიც ყველა ქართველი იმსახურებს, რომ დემოკრატიულ და ინკლუსიურ საზოგადოებაში იცხოვროს. დღეს მე შევხვდი ოპოზიციის პარტიის ლიდერებს და მათი მნიშვნელოვანი როლი გამიხილეს საქართველოს დემოკრატიული განვითარების გაღრმავებაში. მე ამერიკის შეერთებული შტატებს სჯერა, რომ დემოკრატიული პროცესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მამოძრავებელი ძალები, სამოქალაქო აქტივიზმი, ღია დებატები, თანამარი სამუშაო გარემო. ეს ყველაფერი საინფორმაციო შეღწევება არის არსებითი მნიშვნელობა საქართველოს საპარლამენტო არჩევნებისთვის. ჩვენ მოუთმენლად ველოდებით, რომ საქართველომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ჩაატაროს შემოდგომაზე და შემდეგ დემოკრატიულად მოხდეს ძალაუფლების გადაცემა 2013 წელს. და ჩვენ გვჯერა, რომ ყველა პარტია, ყველა კანდიდატმა უნდა პატივისცეს პოლიტიკურ პროცესს და ჩვენ მოუთმენლად ველოდებით, რომ ძლიერი ურთიერთობები იყოს იმ ადამიანთან, რომელსაც აირჩევს ქართველი ხალხი. ნება მიძოდებ თქვა, რომ პრეზიდენტმა ობამამ და მე ძალიან ხშირად ვახსენეთ ადრე, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს ჩვენს ვალდებულებას, რომ საქართველოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას
საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ჩარჩოებში. დღეს ჩვენ ასევე გამიხალეთ ეს გზები, თუ საქართველოს როგორ შეუძლია ხელი გაუწოდოს აფხაზებს და სამხრეთ ოსეთის რეგიონში მცხოვრებ ხალხს. აქ შედის ნეიტრალური სტატუსის მქონე სამგზავრო დოკუმენტების და საინდეპაციო ბარათების უზრუნველყოფა. მალე ამერიკის საელჩოები და საკონსულოები მსოფლიოში მიიღებენ ნეიტრალური სტატუსის მქონე სამგზავრო დოკუმენტებს ნებისმიერი რეზიდენტისთვის ამ რეგიონებში, რომლებიც სასურვილი ექნებათ, რომ ის გამოიყენონ ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწავლებლად ან სამოგზაუროდ. ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი იმ შერიგებისა, რომელიც მხარს უჭერს მშვიდობიან და სამართლიან კონფლიქტის რეზოლუციას. და ბოლოს, როდესაც პრეზიდენტი სააკაშვილი შეხვდა პრეზიდენტ ობამას ოვალურ ოფისში, წლის დასაწყისში ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო ის, რომ როგორ უნდა გავაძლიეროთ სავაჭრო ურთიერთობები ჩვენს ქვეყნებს შორის და გასულ კვირას ჩვენ მოვიწყეთ ძალიან მაღალი დონის სავაჭრო და საინვესტიციო დიალოგი. ეს ჯგუფი მოიკვლევს სხვადასხვა მექანიზმებს, რათა გავაგრძელოთ და გავაძლიეროთ სავაჭრო ურთიერთობები ჩვენს ქვეყნებს შორის. აქ შედის საშესაძლებლობა, რომ იყოს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში, განახლებული ინვესტიციის შეთანხმება და სხვა ზომები, რომლებიც ხელს შეუწყობენ ვაჭრობას და ინვესტიციას. ამ ურთიერთობებით ბევრი საქმე კეთდება და კეთდებოდა ბოლო 20 წლის განმავლობაში. ბატონო პრეზიდენტო, ჩვენ მე-20 წელს ვზეიმობთ ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობებისა. ჩვენ ძალიან ბევრი ცვლილებები ვნახეთ ამ დროის განმავლობაში. საქართველო გადავიდა დახურული სახელმწიფოდან, რომელიც კომუნისტური წყობის ქვეშ იყო, აქტიური ღია პარტნიორობის წევრად. ჩვენ იმ შენობაში ხდებით იუსტიციის სახლში, რომელიც მეტყველებს იმაზე, თუ რა პოზიტიური ცვლილებები განიცადა საქართველომ. მე მინდა ვახსენო, რომ მე მთელ მსოფლიოში ვარ ნამყოფი და ძალიან ბევრი ქვეყნები და განსაკუთრებით ახალი და ისეთი ახალი დემოკრატიები საქართველოს დიდი იმედით უყურებენ. მათ უნდათ იცოდნენ, რომ როგორ გაიგო, როგორ მიაღწია საქართველომ ამდენი ასეთ მოკლეკ პერიოდის განმავლობაში. მე მოუთმენლად ველოდები თუ რა მოხდება შემდეგი 20 წლის განმავლობაში. მანამ სანამ დავასრულებდე, მინდა ამ მომენტით ვისარგებლო და მოვულოცო ინგლისის დედოფალ ელიზაბეთს 60 წლის განმავლობაში ამერიკელი ხალხი მოხიბლულია მისი სიძლიერით, სიმტკიცით და თავდადებით თავისუფლებისა და ადამიანური ღირსებისადმი. ჩვენ ვერთდებით მას, მის მოქალაქეებს და ხალხს მთელ მსოფლიოში, როდესაც და ვზეიმობთ მისი უდიდებულესობის ბრილიანტის იუბილეს. ვაშა სადამე, ძალიან დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო თქვენი მეგობრობისთვის და მადლობას უხდი ქართველ ხალხს იმისათვის, რომ ძლიერი ურთიერთობა ჩვენს ქვეყნებს შორის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი საქართველოში და ჩვენ გვინდა, რომ გაძლიერდეთ უფრო და უფრო და ქართველი ხალხის ცხოვრება გაუმჯობესდეს და ეს მოდელი იყოს ყველა ადამიანისთვის მსოფლიოში. მადლობას გიხდით. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო სახელმწიფო მდივანო ამ ძალიან თბილი მხარდაჭერის სიტყვებისთვის და რასაკვირველია, ჩვენ გვიერთები თქვენ მოსალვაში, განსაკუთრებით უნდა მოულოცოთ ასევე ქალბატონ ელიზაბეტას თავისი ეს იუბილე, ვუსურვებთ საუკეთესო სურვილებს და ვუსურვებთ 100 წლიან შემდგომ წარმატებულ მართლობას. სხვათა შორის ჩვენ ასეთ ლაპარაკობ, ჩვენ აქ ვართ იუსტიციის სახლში, სხვათა შორის აქ არის ნაგებობა, ეს არის ამერიკული უნივერსიტეტი, რომელიც არის აშენებული აქ. მე მინდა ჟურნალისტებს ვუთხრათ, გადით იქ, ნახეთ ეს შენობა. არ დაიჯერებთ, მაგრამ სექტემბერში გაიხსნება ეს შენობა. ეს იქნება ყველაზე მაღალი შენობა კავკასიაში, ყველაზე მაღალი ნაგებობა და ეს იქნება უნივერსიტეტი. ფაქტობრივად ეს არის სიმბოლო ამ ყველაფრისა. ეს არის კიდევ ერთი უნივერსიტეტი, მაგრამ ამერიკული უნივერსიტეტია და არის ძალიან ბევრი ამერიკული წამყვანი უნივერსიტეტი, რომლებიც ეხლა კონსორციუმს ქმნიან და ეს იქნება პირველი სრული ამერიკული, სრულად ამერიკული უნივერსიტეტი პოუსაბჯოურ სივრცეში და რასაკვირველი არიან სხვები, მაგრამ ისინი არ არიან სუფთა ამერიკული და ეს აშენდება აქ და ეს იქნება მნიშვნელოვანი წარმატება. გარდა ამისა, ამერიკის ხელისუფლება 1000 წლების გამოწვევის კორპორაციის ფარგლებში დახმარებას გაუწევს ამ პროგრამის განხორციელებას და ჩვენ დამაყობთ ამ ყველაფრის და გიწევებთ სექტემბერში ამის გახსნაზე. მე არ მართავ ამ ყველა. მაშასე ეს იყო ბათუმის იუსტიციის სახლი და მიხელ სარტაშვილის და ჰილარი კლინტონის ერთობრივი ბრიფინგი.